გოგზა რუხაძის ინგლისური ენის კლასი დამწყებისთვის. This is English on GPR, the Georgian Public Radio. I am Nugzar Rukhadze, your teacher of English on the radio. Ladies and gentlemen, how do you do? Gamarjoba. Eterchia sazogadoebrivi radios inglisuri enis kursi damtsqebistvis. Ots da metotkhmete gakvetili. დღეს ბოლომდე უნდა ავითვისოთ პირის ნაცვალსახელი. აქამდე გიმალავდი, მაგრამ დროა გაგიმხილო, რომ პირის ნაცვალსახელს აქვს ორი ბრუნვა: სახელობითი და ობიექტური. შეიძლება რუსულის მოშველეება დამჭირდეს შენი ნებართვით, უფრო ადვილად რომ გავართვათ თავი ამ ძნელ საქმეს. მართლა ძნელი კი არაა, გეხუმრე. მოდი ჯერ ჩამოვწეროთ პირის ნაცვალსახელები ამ ორ ბრუნვაში და მერე გავამაგროთ ისინი კონკრეტული მაგალითებით. მზად ხარ? ვიწყებ ჩაწერას. აი დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. მი M-E მი M-E ქართულად ნიშნავს მე, რუსულად მინია, მნე. ვისაც არ ესმის, რუსული ბოდიშვიხთი. აი სახელობითი ბრუნვაა, მი ობიექტური. ასე იქნება ყველა პირში. მე აღარ გავიმეორებ. ახლა განვაგრძობ. ю დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. ю why o ю you y o u ქართულად ნიშნავს შენ, რუსულად тебя, тебе. განვაგრძობ. he დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. him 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 ქართულად ნიშნავს ის, მას, მამრობითი. რუსულად его, ему. she დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. her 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 ქართულად ნიშნავს ის, მას, დედრობითი. რუსულად ее, ей. it დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. it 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 ქართულად ნიშნავს ის, მას, ნეიტრალური. რუსულად его, ему, её, ей. we დაწერე, ისევ გაუსვიტირე და მიაწერე. us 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 ქართულად ნიშნავს ჩვენ, რუსულად нам, нас. ან პირიქით, нас, нам. you დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. you ქართულად ნიშნავს თქვენ, რუსულად вас, вам. they დაწერე, გაუსვიტირე და მიაწერე. them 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 ქართულად ნიშნავს ისინი, მათ. რუსულად их, им. ახლა გავსინჯოთ თუ რა გამოგვივიდა. მზად ხარ გასამეორებლად?
Please repeat. I, me. You, you. He, him. She, her. It, it. We, us. You, you. They, them. Shemot mechanatzarik ide vertchel. Ready? Go. I, me, you, you, he, him, she, her, it, it, we, us, you, you, they, them. Shueshi tiriya pelga. Nugza Rukhadzis, ინგლისური ენის კლასი დამწყებისთვის. Ახლა შემოვიტანოთ რამდენიმე ახალი სიტყვა, რომელსაც დღესვე გამოვიყენებთ პირის ნაცვალსახელების ორივე ბრუნვის გასაცოცხლებლად სალაპარაკო ენაში. განვაგრძობ კომენტარს ინგლისურ ენაზე. The new English word to love. To love. Სიყვარული. To love. The spelling L-O-V-E. Once again, L-O-V-E. L-O-V-E. Love. Love. Სიყვარული. ეს ზმნა 95-ა ვოკაბულარში. გადავდივარ მეორე ახალ სიტყვაზე. The new English word to hate. To hate. Sidzulvili. To hate. The spelling H-A-T-E. Once again, H-A-T-E. H-A-T-E. Hate. To hate. Sidzulvili. Ez zmna. 96-ე სიტყვაა ვოკაბულარში. გადავდივარ მესამე ახალ სიტყვაზე. The new English word to see. To see. დანახვა. To see. The spelling S-E-E. Once again, S-E-E. S-E-E. To see. დანახვა. ეს ზმნა 97-ე სიტყვაა ვოკაბულარში. გადავდივარ მეოთხე ახალ სიტყვაზე. The new English word to hear. To hear. Gagoneba. To hear. The spelling H-E-A-R. Once again, H-E-A-R. H-E-A-R. Hear, Gagoneba. Hear. Ezmna, otchmuzda, merve, sitva, vokabulavshi. Ahla, modivt kat inglisurat, asetiram. Meshen mirvarchar. I love you. I love you. I love you. Meshen mirvarchar. Amtsinada debashi. I, me, პირის ნაცვალსახელია სახელობით ბრუნვაში. You, შენ, კი პირის ნაცვალსახელია ობიექტურ ბრუნვაში. ამ შემთხვევაში დამთხვევას აქვს ადგილი სპელინგში. ნაცვალსახელი you, შენ, ორივე ბრუნვაში ერთი და იმავე სიტყვა წარმოგვიდგება. თუმცა სპელინგის ერთნაირობის მიუხედავად მათ სხვადასხვა მნიშვნელობა აქვთ. ქართულ თარგმანში ეს კარგად არ ჩანს. ორივე შემთხვევაში თარგმნება როგორც შენ. რუსულში კი ასე გამოხატული. Я люблю тебя. I love you. Მე შენ მიყვარხარ. I love you. ახლა შევატრიალოთ სიტუაცია და ვთქვათ შენ მე გიყვარვარ.
Ты любишь меня. You love me. You love me. You love me. Am shemtkhovashi you sakhelobiti brunva. Me obyekturi. You love me. Ты любишь меня. Shen me girvarvar. You love me. Ratsnobis mogorobam klavs simartle gitkhra gaige tu vera. Mitkhari ra rom gaige. Ise simartle tu ginda inglisuri sul tu ari tsodi. Chemamde martla zneli gasagebi es qvelaperi da mains ganvagzot magalitebis moqvana. Rogor itqodi magalitat mas ukhvars is. On lyubit yeyo. An Она любит его. He loves her. Мас ухварсис. Ваш скали. She loves him. Мас ухварсис. Ану, калс важи. He loves her. She loves him. He loves her. She loves him. Акунда гагахсвена ром инглисур энаши змнас месаме пирис мхолобит рицхши эматеба асо эс эс мхолод ацмқодроши месаме пирис эс нишани эмтхва мравлобит рицхвис нишанс эс мхолод механикури дамтхваа да мети арафери эсе иги I love ме миқварс маграм he loves she loves It loves Masuhwars. I love, he loves. You love, she loves. We love, it loves. Shemde gagotilze, am grammatikuli moulenis, anu piris natsval sakhelta ori brunvis. Sakhelobitisa da objekturis, tsodnas, kidev upro metad ganvamt kitsept, sva magalitebit. Gamovik eneptra, Dres nasavls vneps to love sigvaruli to hate sidzuluvili to see danakhva to hear gagoneba iqavim zavgetaqva be ready please dres sulesiqo didi madloba that's all today thanks this is english on gpr the georgian public radio I am Nukzaru Khadze, your teacher of English, on the radio. Thank you and goodbye now. Nukzaru Khadze's English Uri Enis Klasi Dantzmebistuis.